Sanam videos ხურებას დაიწყებდეთ, მინდა რომ ერთი თხოვნა შემისრულოთ. Მაქვს ახალი არხი სახელად Hydra, თუ ჩაწერთ ქართული ასოებით Hydra, ან უბრალოდ ლინკზე დააკლიკებთ, რომელიც იქნება აღწერაში და გადახვალთ არხზე, სადაც ვხვდებთ ჩელენჯებს, არის ძალიან სახალისო, ან ჩაწერეთ Hydra და ისე გამოიწერეთ, ან უბრალოდ აღწერაში დააკლიკეთ ლინკს და ისე გამოიწერეთ. წინასწარ მადლობა და დავიწყოთ ვიდეო. მოგესალმებით. Ხედი არის ასეთი, ვიმყოფები McDonald's-ის ზევით, რომელიც არის აი აქ. ეს არის McDonald's-ის შენობა და იქითკენ არის სხვა. ყველაფერი ჩანს აქ და ეს არის როგორც თქვენ მე-19 სართული. პატარა ჭიანჭველებივით არის ყველაფერი. Და ესეც ბათუმის ხედი, სადაც ახლა ვიმყოფები, იმედია დაინახავთ ყველაფერს. აი ესეც ასე. Ცოტა განათება მომს. დასაკლები თუ მოსამატებელი არ ვიცი. თუმცა ჯერ არის დღე, ახლა არის თუ ავიცდები 2 საათი სადღაც და უკვე საღამოსკენ ბულვარში გავისეირნებ და მოცეკვავე შადრევნებსაც ნახავთ, ამიტომ დარჩით და ეს კადრები იქნება ახლა. წავიდა. Ესეც მეგობრებო აჭარული, რაც მომივიდა ცოტა, ну, ცომ გამოცილი, ამიტომ ეს ცოტა ჩანს არ შეიმჩნიოთ. თუმცა, ხო, მივირთ მე სანამ თლად გაცივდა და დაუბრუნდეთ ჩემს სეირნობას.
Чекши, რატომაც ლუდი შემოგვეთეს, რომელიც არ ქონია ლუდი. Да
ამით ამის დააკლდა ერთი ქულა. ისე кайია, საჭმელი кайია. უბრალოდ ეს ლუდი საიდან მოიტანეს, საიდან გაჩნდა, არ ვიცი. ისე кайია. მესამე დღეც ასე დამთავრდა, იყო ეს ჩემი ვლოგი, ლუდი კი შემომტენეს და რაღაც თანხაში, მაგრამ მე რო დავლაპარაკე და რაღაც მქნე რა. ჩვენო ლუდი თქვენ არ შეგეკვეთავთ იგი, ხო და გამოგვიტეს მაინც. და ახლა უკვე ვარ სახლში, არის 11 საათი გადასცა 11 საათს. ასევე მაქვს თქვენთვის სიახლე. მაქვს ახალი არხი, რომელსაც ქვია ჰიდრა, რომ ჩაწეროთ ქართული ასოებით ჰიდრა, ამოგიქდებთ არხს, ვიღებთ სულ აი ძალიან მაგარ ჩელენჯებს. ეს ამოჭრა თუ აი როგორია ჯავში როგორ გვასწავლო. სამე 4 5 ოკეიბადა. მოიცა, აკეთ არ დაყვა კამერებია, ბრატ. მე ბიჭო, მოიცა, არ მოკლა, არ მოკლა. მეორე რა არის? დიო. მე ხელები ჩიფსი ანიმალი. მას ხენა კაკალი მეფხანე, მომიდი. აი, ხომ კლავ ჩემ. ეს იყო ჰიდრა. იმედია მოგეწონათ ვიდეო. თუ მოგეწონათ. ჩაეჯვი, დღეს მე ვარ მთავარი. ჯანი. ია ბუშო შეგეს. ახალ იდეებს ვიფიქრებთ და ვიღებთ. ვდებთ ყოველ შაბათ კვირას და გამოიწერეთ მეგობრებო, მოდი ავიდეთ 1000 გამომწერამდე. რომ დავიწყოთ ეს ჩელენჯების იდეა და მართლა გადავიღოთ მე უფრო რთული და უფრო რთული და უფრო საინტერესო ჩელენჯები, ისეთ რომ თქვენ მოგეწონებათ და დღეისთვის ეს იყო ჩემი ვლოგი. იმედია მოგეწონათ. დაარტყით ლაიქს, გამოიწერეთ არხი და დაკომენტარეთ რა ვიდეო გინდათ რომ ნახოთ შემდეგში. ნახავთ შემდეგ ვიდეოში. ბაი. ო, ეს იყო ბურნატო. იმედია მოგეწონათ ვიდეო, თუ მოგეწონათ და ლაიქით გამოიწერეთ არხი და გადადით შემდეგ ვიდეოში, რაც გამოჩნდება. ან აქ, ან იქით სადმე რა. და დალაიქეთ, ამას ძალიან არ შემცვლის. იმედია მოგეწონათ ვიდეო და გნახავთ შემდეგ ვიდეოში.